თბილისის საქალაქო სასამართლოში საპროტესტო აქციების დროს დაკავებული ზეცეცხლაძის და კიდევ 7 პირის წინა სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. დღევანდელ სხდომაზე მხარეები მტკიცებულებების დასაშვებობაზე იმსჯელებენ, რის შემდეგაც სასამართლო გადაწყვეტ საქმე არსებით განხილვას გადაეცემა თუ არა. ასევე სასამართლო იმსჯელებს საქმეზე დაკავებული 8 პირის მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეცვლის თაობაზე. მათ გამოძიება ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას ედავება. დაკავებულები წარდგენილ ბრალს არ აღიარებენ. პროცესის პარალელურად სოლიდარობის მიზნით შეკრებილები არიან ბრალდებულთა მხარდამჭერები. დარწმუნებული ვარ, რომ აღკვეთ ღონისძიებას პატიმრობას დაუტოვებენ ძალაში. წინა სასამართლოს სხდომა, როგორც ვიცი, მტკიცებულებების გაცვლა, დასაშვებობის საკითხებია და დარწმუნებული ვარ თამაშიც, რომ პროკურატურის ნებისმიერ მტკიცებულებას დაუშვებენ, დაცვის ხარისხის პრობლემები შეექმნება და დიდ უმრავლესობას არ დაუშვებენ ამ მტკიცებულებებს. აქედან გამომდინარე, მოცემული სასამართლოს პირობებში არანაირი დადებითი მოლოდინები არ აგვაქვს, ნულოვანი არის ნდობაც აღნიშნული სასამართლოების მიმართ. შესაბამისად, მე ასე ვფიქრობ, რომ ყველა ჩვენთაგანი, ვისი შვილებიც, დებიც, ძმებიც, ძმები უпроსტორად არიან პატიმრობაში, მხოლოდ იმიტომ მოდიან საკუთარი პატიმრები რომ იხილონ სასამართლო პროცესებზე. არ არსებობს არანაირი საფუძველი, რომ დღემდე დაკავებულები და მათ შორის ვერხია კასრაძეს იმყოფებოდეს პატიმრობაში და ჩვენ მოვითხოვთ, რა თქმა უნდა, აკვეთი ღონისძიების სახით რაც არის გამოყენებული პატიმრობა, რომ გაუქმდეს. რაც შეეხება მოლოდინს, ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით, რომ ამ საქმეს პოლიტიკური ელფერი თანსდევს, გამომდინარე იქიდან, რომ სამართლებრივი თვალსაზრისით აქამდე არ არსებობს არანაირი საფუძველი სამართლებრივი, რომ ეს პირები აქნობამდე იყვნენ პატიმრობაში, მაგრამ ვინაიდან არსებობს ის, რომ ეს ადამიანები არიან პატიმრობაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვამბობთ, რომ ამ საქმეს თან ახლავს პოლიტიკური ელფერი და სწორედ იმიტომ, რომ ადამიანები გამოხატავდნენ თავიანთ განსხვავებულ პოზიციას და პოლიტიკურ შეხედულებებს, სწორედ ამისთვის იჯებიან. ვინაიდან სამართლებრივი პირდაპირ ან ირიბი მტკიცებულება საქმეში არ არის წარმოდგენილი.